ზეცაში ღთიური ფერი და ღთის ამოში მზის საცხივები ქვეყნის აგული თბილისი ჩემი სამარად ჟამოდ ამღერებული გაშლილი ბაღი ზღაპრული ფერი Chiados nur punchit mocar gulebi Amit mshveneba da sinua maze Mkhaturi sakhelit mokhatulebi Chemi khalaki tbilisi chemi Sikhmarulisa damoperebi ჩვენს ქალაქზე უნდა ვიმღერონ ორა კარგია თბილისი ჩემი ამ ჩვენს ქალაქზე უნდა ვიმღერონ ორა კარგია თბილისი ჩემი თბილისო ჩემო შენ მოგვიდანე ყვავილთა ყონა სხვა და სხვა ფერი გადმოარკვიე სურნელი შენი ყვავილ ფერებით სურნელ ნაზავით გაივლისლები კვლავაც იქნება თბილის ქალაქი ქვეყნის ნათება ნათება სულში როგორც მზის ხივი დაგულის მარაც იუთავენდრება ჩემი ქალაქი თბილისი ჩემი სიყვარულისა დამოპერები ჩვენს ქალაქზე უნდა ვიმღეროთ ორა კარგია თბილისი ჩემი ამ ჩვენს ქალაქზე უნდა ვიმღეროთ ორა კარგია თბილისი ზია ზარკუა მადლობა ქალბატონო მზია და ნიკოლოს დავიწყოთ თქვენგან ამ შემთხვევაში მადლობთ რომ დავნდეთ პატივი და ჩემგან დავიწყოთ რა ვიცი ახლა ამ სიმღერაში ახლა მუსიკალურად და ზოგადად ნინო უფრო კარგად შეაფასებს მაგრამ მე არ ვიცი რა ვთქვა არასწორად იმღერეთ რაღაც იქ თქო რომ დავიწყო ახლა მისია და ხო და მისია და რანაირად შევე დავამადა მე ამ პირველად მოუსმინე მე ამ სიმღერას სწორი სტრატეგია გამოიყენა კი ბატონო ესე იგი მე ა საკუთარი სიმღერა და საკუთარი მუსიკა გახლავთ საკუთარი ტექსტი მუსიკა და ინსტრუმენტი ძალბათ საკუთარი იქნებოდა რაზე წერდა ესე იგი პირველ რიგში მინდა მე ამ ქალბატონის აღნიშნო ძალიან ისეთი ემოციური გამოსვლა ყოველთვის და ისეთი მეტყველი სახით მასწავლებელი რო უხსნის პირველ კლასელ ბავშვებს და ხვალ რო ზეპირად უნდა ჩავაბაროთ ჩვენ ეს სიმღერა აი ესეთი მეტყველი სახით გვიყვება გვიმღერის ამ სიმღერას რა ვიცი მე ვთვლი რომ ცუდი არ იყო ნამდვილად კარგი იყო მოდი დაგიწერთ 10-იანს მე დღეს 10 ქულა გადასარევი გადასარევი დიდი მადლობა ნიკოლოზ ნინიკო მე რაც მომწონს ქალბატონ ზიას ძალიან მოუხდა ჩვენი პროექტი პირველ რიგში არაჩვეულებრივად გამოიყურება ძალიან ეს რაღაც აი გამოანათა ამ პროექტმა ძალიან მოწონს ანუ რასაც აკეთებს თვით თავის დაწერილი სიმღერა იყო თვითონ ასრულებდა და მე ჩემზე ძალიან კარგად იმოქმედა იმ ხრივ რომ ძალიან დადებითი ემოცია გადმოგდო პოზიტიური განწყობა გადმოგვდო და მეტი რა უნდა მოთხოვე ხა ადამიანს მოდი ქალაქზე იყო თან ჩვენ ქალაქზე იმღერა მოეფერა მოგვეფერა და
ძალიან, ანუ მე ვაფასებ ამ გულწრფელობას ქალბატონი მზიასი და ამ კარ განწყობას, რაც აქვს ის, რაც მოდის შინაგანად. ამ შემთხვევაში ესე შევაფასებ. 11 ქულა. Ну, მადლობა. ქუთაისერ უემღერა 11-ს დაუწერდი, მაგრამ გისმენთ ახო, მადლობა 10 ქულა ნინოს გარდა. არაჩვეულებრივად გამოსდის ქალბატონ მზიას პატრიოტულ სიმღერების წერა, როგორც მივხვდით. თუ ასევე გამოსდის ფანოური სიმღერების წერა, ძალიან კარგი იქნება. მინდა რომ დავწერო. Tu proiectis manzilze moastre, da, oasmenim, zalea, gargi, ikneba, gergirobit, gargi, atmindi, hart, am tam, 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 am Scena ze fantastiurat dgas, artisti arachovlebrivs, tavisupleba modioda igznoboda, es zalyan momeçonanda, plus 1 ro Tbilisze imghera, chves Tbilis khalakse da, nu ar gadoaro 10 ani ar davtsero. Gadasarevi shepaseba. Shepaseba es pirlvelat ar 8 celia da tserili, ma ar gashgherebula arsa da pirlvelat ekskluzivurat sakartvelos panokhshi gashgherebula. Gadasarevi, ekskluzivurat